როგორც ვიცი, რა ვიცი, მარტო თანხის დადება და ცალკე ჩაცმა ძალიან ბევრი უკვე 1000 ლარზე მეტი უკვე. ახერხებენ ოჯახები? რავი, ყველა ვერ. ყველა ვერ. 1000-ზე მეტი, რა 1000? 2000 და მერე მიდიან აქ ხო აღარ იხდიან არაფერს და მიდიან თურქეთებში შვილო. აქეთ იქეთ და ძალიან მძირი ჯდება. ხო და აი ჩემი ისე რძლის ძიშვილი ამთავრებს და აი ძალიან დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებულიო. ახერხებს ხალხი თუ შესრულებს? ეხლა იმიზე დაწასულია, ზოგის დაწასულია დეიდა, მამიდა, თორე აქა ვერ მოახერხებ შვილო, როგორ უნდა მოახერხო 450 ლარითა დაუშვათ. ემიგრაციაში არის? აბა ემიგრაციაში არის. რა ვიცი, ექსკურსია, ბანკეტი, ბოლოს არის 1000 სულ ცოტა 1000 ლარი მაინც უნდა ქონდეს ოჯახს, რომ ერთი შვილი დაკმაყოფილოს ამ ღირს შესანიშნავ ამბებში. არა და გული დაგწყდება, რომ შვილს ერთხელ აქ წელიწადში კი არა, მთელ ცხოვრებაში ეს ამბავი ერთხელ აქვს და უნდა გაუგოთ და უნდა შეუწყოთ ხელი. ძალიან ძვირი. ეხლა ერთი მეორეს რო უყურებენ იქ ძვირფასიანი კაბა, იქ ძვირფასიანი რაღაცა, ძალიან ბევრი ჯდება. ზოგმა ბანკიდან გამოიტანა და ისე გადაუხადა შვილს, რომ არა წყეინოს. 2000, 2500. ეხლა მაღაზი დავდივართ, ვყიდულობთ რაღაცებს. მეტ-ნაკლებად, ვისაც საზღვარგარეთ ყავს ვიღაცა, ის თუ ახერხებს და დანარჩენი ბანკებიდან სესხულობენ და რა ვიცი, ვის დროში დაფარავენ ალბათ.